شروع. شرمی اغلو سینش. راز. اشتا بشی. قند از ورسون با میباید. شرمی اغلو. شکیت خوش نزانیده. زوره بوده یو خواه میمزهرم دقیقو با میدگی سودارفنن ارتما فرشالو دا اخچو دا اخری دست نوارم پروفیسور سگو داودا اخ میستر سمار شیستر ویلانی داخلیتش. آق. گوش. من از گذاه وشلیت. تو هیچی. چاشوشه بیگاوت. آق. توشه دیگه
Sevi. Yer ağı. Tuğut kadın alet. Kovul biraz. Çıxırıqa. Ak. Yer ağı mumsa. Mağar teda su direbdi. Rogur çağırdı. Bir gavuz bomba oldu. Sami mesaj bitik ama midik. Propeleri tam ön sıraya tıklayan. İyice de bitik taş da ama midik. Şendek tıka şehrim ala budaydı. Na arşılsa dam senaryo ta bol köpüşcan dedi. Polun etiskan müdüyo dedi. Kızazı patrulü Mekanikosi mumiklis, mem kuavşi damjeres. Sakatit maidan ekşi tzamatriyes. Tzulit savse kasrši čamogdes, halepši burkile. Vedat tzrali arga igina da, kadavči. Sen. Veda. Sami seržanti. Ты из рук щега дёг спас. Леон дагэв я уговорит. Сам адилас. Волос. Чауп тэн не дэн тут здесь, да? Ак. Я. Ирода Тияновскис. Banakşı muhtu. İki kovdu. Smobili Sibirilis fabrika. Kursant evet, Marto ofis repsi bulurdu. Sıhadre biz tatz o sasa uydu. Da imat hiçule biz tapkoz. Adam yanis. Sule biz akad meyve bu kvildi. Ha o fiyer xeyebs. Uğuridne. Gazer eti bak sağ. Ufrası ya. Profesör iştahlar. Olmaz da ortalısın. Ormaz da ortalık. Geri sakıcıç. SSL'e bir şey var. Ruhası giş. Kalep saşos. Nuhagalli bol. Voltajı tukro ben. Kaşı bir yorgur gibi olur. Sen eksperiment edin. Ez hadis damlar mı? Asi gizli. Tahtsız. Otomat evet. Ak. Maksuz sütü. Elim soplio şezruli o. Çingiz Han'iz gamo. Gamo denime kaç tavi gadru. Eseni yaka. O öldü yatası bit kaç sadru ben bağız. Mağla tut koyuviz. Orkestri çoğun mağla biz. Kompozitors. Sibtülis tango da ateriz. Da.
ამ ტანგოს თანხლების უშედე ეგზეკუციაში ბოლოს ყველანი დაახვრეტეს ორკესტრანდებით დაახვრები მოიყვანეს. ვაცეკის ბანაკში ერთი კომენდანტი ყავდა, პოლკოვნიკი ვილჰაუს თუ რა ჯანდავა ერქვა. ყოველ დღე სხვადასხვა სიმაღლის ტყვეები გაჰყავდა, რიგში დააყენებდა და იმათ დახვრეტით თავის ავტომატ სავარჯიშებს. ეს გამიყვანა 20-ში გამაჩერა და სამჯერ მესროლა, სამჯერვე ამაცილა. ერე ახლოს მოვარა და მურია ხარ თუ ქრისტიანი, მე ბიჭო არ გადავიწერე. ეგრე ყველა მონათლული ურია იწერს ბიჭორს. ერე შარვალაძე წავევლი ხელი, ჩვენებას მოცემ ბატონო კომენდანტო, ნამდვილ საბუთს გიჩვენებ მეთქი. აიცინა, უზირდელი ყოფილ ხარო. სადავრი ხარო მკითხა. უთხარი ქართველი ვარ მეთქი. სულ ერთია სადავრიც არ უნდა იყო. ბედი ქონია. შენ პირველი კაცი ხარ, ვისაც ტყვია ავაცილი. ასისტენტმა ფრიდა შტამლერმა დამკითხა. ისინი თქვენ აკეთებში სერ თუ შემივარდა პროფესორი შტამლერ დაინტერესებული ყოფილა თქვენი უთხოვნებს. საინტერესო სასწელი მასალაო. ჰერ პროფესორ შტამლერ კომპლაიშტონ. ბატონი პროფესორი შტამლერი სამ საათში მოგზანდება. შესაძლოა კომისია მოიყვანოს. მაღალი თანამდებობის პირებს მოველით. ხვალარ ამცალია. ჩემი დაბადების დღეა. გვიანიყოს, მაინც მოგზანდით. ნახვამდის. ხვალამდის. კომენსი. ბისმორგენ. ბისმორგენ.
მოძიეთ. მოძიეთ, მოძიეთ. კონიაკს უსვამს. ეს საუკეთესო ფრანგული კონიაკია. დალის. დალიეთ. თუნდაც ერთი წუთი დაივიწყეთ, რომ თქვენ გვეხართ. დალიეთ. თქვენ თავადი ხომ არ ხართ, ან ხომ არ გეშინიათ, რომ მოგწამლათ, ა? დავადი ვარ და არც მოწამლის მეშინია. აჰა, ესე იგი თქვენ ბოლშევიკების მიერ გაგლეხებული აზნაური ხართ. ქრისტიანი ხართ თუ? მაჰმადიანი. ჩემი წინაპრები ქრისტიანები იყვნენ. აი მე კი ქრისტიანი ვარ და ადამიანი მიყვარს. თუ ადამიანი გიყვართ აქ რატომ ხართ? სულ ერთია, სადაც არ უნდა წავიდე, მაინც ფაშისტებს უნდა მემსახურო. და საერთოდ თვითით რა მინდა? გავიქცე ამ ჯოჯოხეთიდან. მაშ თქვენ ფაშისტი არ ხართ. ამაზე ნუ ვილაპარაკებთ, მე ადამიანი ვარ და სხვა არაფერი. ჰალო? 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 ჰერ პროფესორ შტამლე კომპლიმენტი. პროფესორი 3 საათის შემდეგ მომწამდა. იქაფ კანი საათი ხბინ ბეშეფტი. მე არამცალია. სამხედრო ტყვეები მყავს. გულახდებათ მითხარით. რა არის თუში? ხალხი კავკასიაში ცხოვრობს. რამდენი ხარ? 5000. ასე ცოტა ღობებ ხართ. სამწუხაროა. რატო სამწუხარო? ასეთი ლამაზი ხალხი ყოფილხართ და ასე ცოტა. ჩვენ ბევრნი ვართ. თოლი თუ ყავს? ყავს. ფოტოსურათი არა გაქვს? მაქვს. ლამაზია. ესეც გლეხია? გლეხია. ბავშვი თუ ყავს? მე ყველა, მაგრამ არ მინახავს. რატო? ომი. სადი ბრძოდი? სადი ბრძოდი? ყველგან. 42-ში? უბანში. უბანში? უბანში ჩემი ძმა დაიღუპა. რუდოლფ შტამლერი. რუდოლფ შტამლერი. ჩემს მამინაცვალს დიდი ტრავმა აქვს ჩემი ძმის გარდაცვალების გამო. და იგი შურს იძიებს ყველა სამხრეთ ყველზე. ის გვაგზავნიან შტრასბურგში. მე ამას ვერ გეტყვით. თუმცა ეგებ შევძლო რამდენიმე დღით გადავადებინო შტრასბურგის საქმე. თუ თქვენ. ჰალო? ჰალო? გიზმენთ? ია, ეს ის არის ფერ. ყველაფერი მზადა, ის 400-ელი მოვაყვანილეთ. მე და ბერდა უკვე შევუდებით მანიპულაციებს. გასაგები. ბერდა ფიურენ მანიპულაციონენ დუ. კლარ. ახლა ადე კიდე იგაჩერდით, პროფესორი მოდის. ფრაუ მერტენს. ფრაუ ბერდა, პროფესორი მოდის, ახლა ვიაქ მოიყვანეთ ის სამი აზიელი. ლასენ ზი დი ანდერენ ჰირ ჰერ კომენ.
მოვიდა. ზენდე მანიპულაციები ჩატარებულია. ყველასი გარდა ერთისა. ის ერთი რად გამოსდოვეთ? როგორც ვახტმაისტერი ვალტერი ამბობს, ეს უნდა იყოს მათი მეთაური, ამიტომაც ცალკე დავგითხე. კავკასიის ფრონტზე ნაბრძოლი ყოფილა. ფრიდა, ერთი შეეკითხე, ებრაელი ხომ არ არის ეს ტიპი? შესაძლოა კავკასიელი ებრაელი იყოს და მალავდეს. სემიტური თავის ქალა არა აქვს. მე უკვე ვკითხე, არ გახლავთ ებრაელი? არ გამოკითხეთ თუ რატომია ეს თუში, ან რამდენი მილიონია ეს ხალხი? ხუთი ათასი სული ყოფილან მთლად და პირაქეთა კავკასიაში ცხოვრობენ. ჩვენ ერთ რომელიმე ქალაქში გვყავს 5000 ჯაშუში. შტრასბურგის ანატომიურ მუზეუმს თუ გამოადგებიან ისინი. ის რაც ახლა ხდება ჩვენი ბრალი როდია, ბუნებამ გვიგარნახა ჩვენ. მაღალი ხეები დაბლებს ჩრდილავენ, დიდი თევზები ლიფსიტებით იკვებებიან. რა საჭიროა ეს მიკრო ხალხი? ეს არის ის? დიახ. ფრიდა, გადაუთარგმნი ამ კაცს, როგორც ფიცის ქვეშ მიცემული ჩვენება, ისე გვითხრა სად და როდი სამოართვა მან ეს ამულეტი ჩემს ვაჟს, რუდოლფს. შაშან, ჩვენი ბატალიონი 119 სატანკო დივიზიონს ებრძოდა ყუბანთან. ბატონი შტამლერი თავისი ოფიცრებით ზურგში გადმოსხეს სადივერსიო საქმეებისთვის. ჩვენ დავჭერით. ეს თვითონ მოიხსნა და გადააგდო. Ich kann nicht glauben, dass mein Sohn diese Amulette weggeworfen hat. თქვენ ხომ არ მოგიკლავთ რუდოლფ შტამლერი? ის ამ ამულეტს არ გადააგდებდა. ჩვენ ნაბრძანები ჰქონდა ცოცხლად შეგვეპყრო. თორეც ერთი მაგის შვილი დაჭრილი იყო. აი, ამ ახალგაზრდამ ფერანგი გაიძრო, ნაკუწება დაქცია და ჭრილობები შეუხვია დაჭრილს. So Sie sagen, dass Sie meinen Sohn nicht ermordet haben. ესეკი თქვენ არ მოგიკლავთ რუდოლფ შტამლერი? საბჭოური არმიის სტატუსით აკრძალულია დაჭრილისათვის ტყვიის როლა. მე დღეს ელვას გაუგზავნი გერმანიის სტოკჰოლმელ ელვს. შეამოწმოს თქვენი ნათქვამი საერთაშორისო წითელი ჯვრის მეშვეობით. თუ ჩემი ვაჟი ცოცხალი აღმოჩნდა, თქვენ ყველა სიცოცხლეს გაჩუქებთ, იწოდეთ. თუ არა და ხომ იცით რა მოგელით? გაიყვანეთ ტყვეები და ჩემს განკარგულებას უცადეთ. მანამდის ცხელი არ ახლოთ ამ თუშებს. ჩემს მამინაცვალს პასუხი მოუვიდა გერმანიის სტოკჰოლმელი ელჩისაგან. საერთაშორისო წითელი ჯვრის ცნობით
ჩემი ძმა რუდოლფ შტამლერი მოურჩენიათ მოსკოვის ერთ-ერთ ლაზარეთში. ორი თვის წინ უნდა გამოეწერათ, მაგრამ წინ აღამით თავი ჩამოურჩვია პირს აღოცით. მეორე დღეს წერილი უპოვნიათ. ჩემ სიკვდილს ნურავის დააბრალებთო, მსოფლმხედველობის კატასტროფა ვერ გადავიტანე. ხოდა ამ ამის შემდეგ ჩემი მამინაცვალი მთრალად გაცოკდა და თავის დაპირების მიუხედავად ბრძანება გასცა, რომ თქვენ ოთხივენი ჯერ სათანადო დაგამუშავონ ჩვენს კლინიკაში და მერმე. წამოდი. Тачик. Вот и таблет. Давлет. Тачик. Давлет. Рата დაგვავიწყდეს რომ შენ სასიკვდილოდ განწირული ტყვეხარ და მე არანაკლებ უბედური ხარი რომელსაც ბავშვობაშივე ნამუსია ხადა მამინაცვალმა და დღესაც მის სისხლს ვაფს მამინაცვალმა რომ მოგვისწროს ხუინო ბრძენთა მეგობარია ლოთების მტერი თქვენ ლოთი ხართ? ზომიერად მირთმეული წამალია უზომოდ შესმული შხამი ხუინო ასაზრდოებს სულსა და ხორცს მისი ფერი უფრო საამოა ვიდრე ვარდისა ხუინო ხანდახან უფრო მწარია და სასარგებლო ვიდრე ბრძენის მიერ მიწოდებული შეგონება შევსვათ ნელ-ნელა სურნელოვანი ხუინო თვალი ვიახოთ ღმერთს კარილექსია აქ უკეწერია მაგრამ მე ცუდად გადავთარგმნე შესაძლოა ყოველივე ეს ქალურ სისულელეს ჩასთვალო მაგრამ მე მინდოდა მეკითხა სიცოცხლე რომ შეგინარჩუნო ჩემი საყვარელი გახდები ჰა თუ ნეკმარი მე გამოვისყიდი შენ სიცოცხლეს თქვენს თანამემამულეებს, ორას ებრაელსა და იმ თქვენ მამასახლის ბურშგინსკის ალბათ ამ დღეებში წვრილი ყალიბის ტყვეები დახვრეტენ. ტყავსა და ხორცს გააცლია და მათ ჩონჩხებს სტრასბურგის ანატომიურ მუზეუმს გადაუგზავნიან. რატომ წვრილი ყალიბის ტყვეებით? როგორადო? ჩონჩხები რომ არ დააზიანონ. ბანაკის უფროს 300 მარკას ვაჩუქებ და შენს მაგივრად რომელიმე ფრანგს გაადროგე ტყავს. შენ გიკვირს ყოველივე ეს. ასია გენაცვალე. აქამდის თუ მამაკაცები არჩევდნენ თავიანთვის საცოლეებს და საყვარლებს. ამიერიდან ჩვენ ქალებსაც უნდა მოგვეცეს ამის უფლება. ბედნიერება, როდესაც მე ძალიან უყვარხარ. ისი ჩენის თანალამას. მაგრამ მე ამას ვერ ჩავედი. მე ვერ დავთმობთ ჩემს სამშობლოს, ვერ ჩემს ოჯახს, ვერ ჩემს ამხანაგებს. თქვენს ბანაკში განგაში იქნება.
და ისარგებლია უსაურით. მე შევეცდები გავიგო, თუ რომელ დღეს იქნება განგაში. ჩემი ექთანი, პოლონელი ქანი ნიოვა ხშირად არის ბანაკში საინტერესთან ერთად. ის სანდოქალია და მისი პირით შემოგიძლი ყველაფერს. შესაძლოა კომპასით გამოგიგზავნო. წადი. წადი! მამი და თეკლა. თუ პროფესორმა ჩემი განკვეთა გადაწყვიტოს, ჩემი სიკვდილი არჩიეთ ბავშვის სიკვდილს. ახთანი ის ელოდება შვილს. მე დედა რამღას მის მაგივრად მყევ ხარ მიჩნეული. გემეთრებით შენ და ძიან იყოს. ბავშვი შეინარჩუნეთ როგორმე. შემიძმის წერილი არ მოდის. საძოდა რომაშებს უპატრონოს ვახტანგმა. სხვისი შვილები გადამირჩენია სიკვდილს. ვერ იქნება ჩემი შვილისთვის რომ აკვდე. რასათქმელია შვილო, მე კარგად ვიცნო პროფესორ შუშანიას. იგი თავის საქმის ოსტატია. აი ნახავ როგორ გადაგარჩენს განსაცდელს. ღვთისმშობელი მარიამი არ მოინდომებს შენი გაუხარებელი ცხოვრება ესეთი ძნელბედობით დასრულდეს. ღვთისმშობელი, ყველა მშობიარეთა წყალობელია შვილო. გენაცვალოს ნამდვილად. შენი წირიმე შვილო. ბატონი პროფესორი მოვიდა. აბა ჯერი გო. მიბზადი ბოდან. ეს რა შესანიშნავი კუთხისათვის მიგიგნიათ, ბატონო პროფესორო? საუცხოო ბაღჩა მოგიწვიათ. როგორ არის თქვენი მელოგინ? ცუდათ. мама папа თაწესი დაგირგვევიათ ეთავა. როცა ჩვენი დედები შობდნენ, ჩვენი მამები ტყეებს მიაშურებდნენ და ნადირობით იმსუბუქებდნენ. სორია ბატონო, განათლება ზოგიერთ ადამიანს ზომაზე მეტად თარბილებს ხოლმე. ექიმი თუ მოგიყვანიათ ვინმე? რაიონის ექიმი ყავდა და გაკვეთა მოითხოვა. მოგეშინიათ. ცუდია დაბრეჟილობა. კეთაგვა. აი ჩემს მანქანაში ექთანია და აქ მომგვარე ის ხარ. მოიცა. ჩემი ხელსაწყოებით ამოიტანეთ ან. გემუდარებით ბატონო პროფესორო, დედა და შვილი ორი ვენი გადაგვირჩინე. მშობიარეს არ დაუჯეროთ. ორი ვენი. რასაბზანებთ ბატონო, რასაბზანებთ? მე ორთავეს გადასარჩენა თავარ მოსული აქ. განა ისარ გვეყოფა ამდენ ვაშკაცებს რომ კარგავთ ფრონტებზე. აი იმ მოხუცი ქალის მეტი არავინ შემოვიდეს აქ. ხალათი ჩაარწვით და ისე შეგოვიშვით.
კიდევ ერთი მეომარი შევძინე ჩვენს ქართულ დივიზიას. ბიჭია! ბიჭი! ვახტა! ქრისტე ღმერთს გამოუგზავნი ხარ ჩვენს ოჯახში, ბატონო. ერთი ვაჟის მამა დამანახე, ვაჟის მამა. ბიჭო! ადე, ადე, ხოპი! მე შენ უფრო მაგარი ვაჟკაცი მეგონე ვახტა. ბატონო პროფესორი ჩემი კვარი დაშრეტის წინაშე შეიძლება სამივე მამის ძმას შემსასკალები ყავს თქვენ არსებობა შეუნარჩუნეთ ჩემს გვარს მამა დედა კარგათა აბა ხო ეგლა მამიდა ერთი შენებურა ვიდია სახლისია. აბა, ხატრია! ხატრია! ხოთ. ბატონებო, ჩვენს პატარა ვაშკაც გაუმორჩეს. როსტომს გაუმორჩეს. ა? როსტომს. Ростом вахтангис дес гаумарджос. Агрей. Гагиса. Кинебулия. А? Се гирчевт. Ну шемачвев там сау ხო კინძმარაუს თორემ მე აქვს ფოთიშორის ჭირა ჩამოვდივარ თელავში ჩემს პაციენტებთან და უსაშველოდ დაგლაშხრა პეცები. მე ბოდიშ. ჩემო ახტანკ. შობიერეს კატასტროფული მდგომარეობა ჰქონდა. უჩემოდ არამც და არამც არ ააკენოთ. საერთოდ ეცადეთ განარიდოთ ყოველგვარ მღელვარებას. ბორკვირაში მე აქ საქმე მაქვს თელავში და ჩამოვალ უსათუოდ გამოვიდე. მანამდის თუ რაიმე გართულება ჩამოდგეს მიდებეშეთ და ჩამო. ასე მგონი ახლად გავჩდი ამ ქვეყანას. პროფესორ შუშანიას რომ არემაჯო უკვე ვეთხოვებოდი წუთისო. თვალით ხედავდი როგორ ფუსფუსებენ ვახტანგი, ძიანი იყო. მამიდა თეკლა, მაია. მაგრამ ხმები არ მესმოდა. წყუროდა, მიდოდა წყალი მეთხოვა, მაგრამ ძალა აღარ. კარგი ახლა. ნუ ველავ და ნუ ლაპარაკო. კონდა გიბარა პროფესორ შუშანია. არი ლაპარაკო. არი ღელვა და არია. არა მე დარწმუნებული ვარ ჩვენი ძვირფასი სტუმრების გამო გამოდეგი დღეს. თორე ჯერ ადრე 10 დღეს არ გასულა. არა? მართალი ხარ ვახტა. ეხლაც მესხმის თავი. შავებში ჩაცმული ქალი და მაწვილი მოვიდნენ. ექიმს კითხულობენ. უთხარი ავადარი თქო. არა ვახტანგ, ექიმს ნება არ აქვს ავადმყოფობა მოიმიზეზოს. სთხოვეთ მოვიდნენ, ნახოთ ვინ არიან და რა გასჭირვებია. ბავშვი რაღაც აღჭობს სამი დღეა, მის ხელიდან გამომეცალოს. მოდი, მოდი, მოდი. აბა, დაჯექი და დალაგებით მოგუტები. სიცხე რამდენი აქვს? 40 უკვე მეორე დღეა.
არ შეგაწუხებდით ასეთ მდგომარეობაში. ყარელში გავაგზავნე კაცი და ერთი ექიმი თბილისში ყოფილა, მეორე კი ავადარეს. ქმარი დამეღო. ათესავე. კოტერძი დაიღუპა? უკვალოდ დაეკარგა მეთქი, აგრევ ამბობ. თორემ სულ გადაგვთეთქავენ უჯირაულები. ექიმი თუ ყავდათ? რაიონის ექიმი. დიფტერიტია ქოს. თელავში უნდა წაიყვანო, каранტინში გაარკვევე. ჩავიძალეთ მახანაში. მე ახლა ვიც ჩავიცმოდა ძამა. სუსკია განაცხადები. გინდა მე ჩავალდა ვეთქვი. ვეთქვი რომ ახლავე ვაფრენ მანქანას თელავში და ერთი შემოვიყვან. მართლა მართლა. არა, ბოლოს და ბოლოს მართლა ჩავალდა წამოვიყვან. აგრე ვეთქვი. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, გავნებს ამ ოქროჩოყრობილიკებზე მანქანის წასვლა. და რამდენადაც მე ვიცი, ნუნუ საწს მანქანა არ უდგება. დამბრელ ამაში ატალახებული ბილიკები თუ ნაია. ხერხულია ვახდა. საწოლში რომ დახვედრო და კიდე ხო? სუფრას ვერ უჯექიდა. იმას ვერავინ დაარწმუნებ შეუძლოთ რომ ვარ. მსაცოდავს. ხმარი დაიღუპა ომში. მე უფრება არ მაქვს, თუნდაც როგორ ჩენს მეუღლეს მოგრილობა გამოვიჩინე. მე ვიყავი იმ სახლში, მანქანაზე ჭიშკარზე მივამ. ხონ ჩვენმა იასე მიმარჯოს. машин мецамо დაბრძანდით, დაბრძანდით. გულახდილად გითხრათ, მაოცებს თქვენი ამბავით ჩემო მეგობარო. ვაჟკაცი არ უნდა აღქვეს ქალების გულჩვილობას. მე ხომ გითხარით, ვახტანგ, ორი კვირის განმავლობაში არააყენოთ მეთქი მელოგინა. ძლიერ რთული მშობიერობა ჰქონდა თქვენს მეუღლეს. სხვა მოვლენებით შევნიშნე იმ დღეს. ეხლა როგორა? ეხლა რა ვაკითხრათ? ხელა არ მინდა შეგაწუხო.
Просто отомичакрот. А так. Шимбахши тамарх. Она без квеш. Просто. И бакуш. Ինչից հազ մոտատ ընպրալ է դակաց։ Չյուր եմ զատաց։ Դու մորդը զատկրեպա սախայրու գանգաշը, բաշեն խոնգարգի։ Դու արդը չույն չույն իր կնեց։ Միդրե սախայրու գանգաշը հատկուտ է բաչունախ տղավս գավացլի են։ Նուկավա� Հանից է պուլի կակցևորում ոգվեցխոմ։ Սայիտ ու մոգարվերի կավապատրոս եմ տանը, բոլանում եմ տանը, սամխ եմ տանը, չեղ եմ տանը։ Ինգիսը լեպի, բելքի լեպի, պրանգի լեպի, հոլանգի լեպի, սունա չավովա կաճանը միսա� Ինն եմ ռող կակուցես, դրոզի ադրի կակոցրուբ են տղավիս։ Համիտա, սան դա խողխը բի մեջնի է։ Ուրայն էրը մայորի, գերի չեն գող։ Հանորիսի կապիտանի, սմանի չի դա։ Ուրոնելի է, Վելիքս, Վալգիրսկի, նեստին իրուգործ, սապութերը, թավի, իսի որ տարտունում իրում մաչի։ Կայրին իսը տաղուպանից պրոնտեմ զեմ ես գավիսանի, որը դեմ ես, հերտի սոնվեղի ամե որը ասի, անատարի ես իսը վենդում
არა, მიქელა, რა უყავი? მან ხალს დაუდობე, არა მოგივიდა. აი, გითხარი ბავში, არავის ანდომე. რა უნდა მექნებო, ჩვენ კოოპერატივში მარკიზებს არიგებდნენ და იმის გულისთვის გავიქეცი, მაგრამ აღარ მომიწია. ამახიგო 10 კილო მარილი ვიყიდე. გითხარი, ჩამოგიტან მეთქი მაგის არკიზებს და ჩამოგიტანე კიდეც, მარო. რა იყო, რა? რა მომიქნებ, შეგასაკ. რა მოგივიდა გო, საწავიდოდა ბავშვია? ბავშვია! ბავშვი შეხომარ წამოგიყვანი. აი, მეჭირი და მომედურება ჩემთა. ლუშიშო, შვილო. ტირილი როდი გმართებს? არამედ მოქმედება. დამშვიდი გენეთ. დამშვიდი? აი, ეგრე. კარგია რომ მომისწარი. ფერმაში ვაპირებდი წასვლას. ეს წუთია პროკურორ ხიდაშელს ველაპარაკე ტელეფონით. აბრია საქმეზე აპირებს ისედაც ჩამოსვლას. ინა ხელახლა გამოიძახებ. სერჟანტები ჩამოიყვანა. ჩემი დედა თვალი ხომარდება. ხომ არა. ბავშვი ხომარდება. ბავშვი არ ყოლია. ბავშვია. დამშვიდით გოგონებო. დამშვიდი. პროკურორი ჩამოვა და ყველაფერი გამოიყვება. კარგით. გასაგებია. თქვენ თავისუფალი ბრძანდებით. თქვენი ძმა მაჩვენეთ. მალხაზ, შენ ხომ გახსოვს ფანქარი რომ გაჩუქე ერთხელ? მახსოვს. აი შეხედე, აგერ მაქვს იმაზე უკეთესი ფანქარი. ამასაც გაჩუქებ თუ გაიხსენებ, რა გითხრა მარუამ ბავში რომ ჩაგიწვინა ფეხდით? კოოპერატივში საკავე მეუღია, წავა და მალე მოვალა. სხვა რაფერი უთქვამს? არაფერი. აა, წაიღე. აბა გაიხსენე. შემდეგ აღარ დაბრუნებულა მარუაში. არა. მალხაზ, ბავშვი თუ ტიროდა მარუა რომ წავიდა? ტიროდა. მერე? მერე გაჩუმდა. ბავშვი მარუას წასვლის შემდეგ უცხო არავინ არ შემოსულა ამ ოთახში. მე ვიყავი. უცხო არ იყო არავინ. იქნებ გაიხსენო. ამის შემდეგ ხომ არ უტირია პატრა მიქელას? მე რა გავიხვიძე მეორე ოთახიდან ბავშვის ტირილი მომეს. აჰა. ბავშვი მარუას წასვლის შემდეგ არავინ შემოსულა. ვინა? ვიღაცები და დიოდნენ და ვინ იყვნენ თუ იცი? ოთახში ბნელოდა. მე მგონი პაპა აბრია და დედა ჩემი იყვნენ. კარში რო გადიოდნენ მაშინ დავინახე. მაშინ პაპა აბრია და დედა შეია რა. არა. არავინცაც არ იყო. მოვატყუე. ვა. ავად ვიყავი, ავად. თვალები მეხუჭებოდა, სიცხები მქონდა. სიც მაშინ ახი ყველაფერი, ვა. ბიჭიკო მალხაზი ვარ. ხო, მალხაზ. იქნებ გაიხსენო. დედა შენს და აბრიას ხომ არ მიყავდათ ბავში? ვაი. ავად ვიყავი შენ არგენს მისყადო ბიჭო, ვინ არის ეს და უყარი რა? დაწმარდი, დაწმარდი. აფსუს რომ ჩვენი მაძებარი ძაღლები სამხედრო უწყებას გადავეცი, თორემ არა მაძებარი ძაღლი პროფესორ კორინჩელს ყავს კარგი, მაგრამ ამჟამად გლოვიარე და მე მგონი უხარხულიც იქნება მის შეწუხება. კობერიძე მოსვენებას არ გვაძლევდა ბედა ჩემ ქმარს. ნუნუ უნდა და ცოლად. თანაც ამბობდა კვიციანი ქალი არ მინდაო. ბოლოს გადავწყვიტეთ თავიდან მოგვეცილებინა ბუში.
ჩემა ქმარმა მე და აბრიამ მთელი თვე ვითათბირეთ როგორ მოგვეწყო ეს საქმე. ბოლოს აბრიამ ძველთაძველი თუშური ჩვეულება მოიგონა. გველთან უყაროთო გოდერძის ბალხს წილი. მე თავიდანვე წინააღმდეგე ვიყავი ბავშვის დაღუპვისა. თბილისში მინდოდა წამეყვანა და იქ მიმეჩეჩებინა ვინმესთვის, მაგრამ აბრიამ აიჩემა. ირმის ტბის ჭაობში დაგვეგდო ბავშვი იმ იმედით, რომ გველები დაგესლავდნენ მას. თქვენი ქმარი? რა, ჩემი ქმარი. შუა ქუჩაში მცემა და მიმატოვა. მე მაგას არ ვიკითხები. თქვენი ქმარი მონაწილეობდა ამ საქმეში? არა, არა. გირჩევთ გაიხსენოთ. მონაწილეობდა. დღე და ღამე ჩამჩიჩინებდა. როგორც კი ნუნუს ბურს მოვაცილებდა, იმ წამსვე კობერიძეს მისთხოვდებაო. ჩვენს ადვილად გავყიდით სახლკარსაო და თბილისში გადავალთო. აბრია სად არის? არ ვიცი. არ ვიცი. მე მეტი არაფერი არ ვიცი. აჰა. გამარჯობა. ეგ ვეხა. აა, მიჩევა. თქვენ და თქვენი ოჯახის დიდი მოვალეა ვარ ბატონო პროფესორ. რამდენით გადამირჩინეთ ბავშვის სიკვდილს? ჩემ შვილის კომისარის. კარგი შვილი გაგეზარდოს. ჩემო ნუნუ, ჩემი როსტო და შენი მიქელა ძმები არიან და ძმებივით უნდა გავზარდოთ. Oh.
გამარჯობათ, ბატონო ვახტანგ. აა. გამარჯობათ. ხელი კომასებიშა? აა, გამარჯობათ. დაბა. როდი დაასრულებთ თქვენ შრომას? ძალიან მიჭერს. ძალიან. იცით? წერა შეუძლებელია ორ ვითარებაში. როცა ადამიანი ძლიერ ბედნიერია, ან ძლიერ დამწუხრებული. მე ისე დავიქანცი, ასე მგონია წავიქცევი მეთქი. მოიხსენებათ ხესა და დგამს ბჯენი გადაარჩენს ხოლმე წაქცევას, მაგრამ ადამიანს ბჯენი გაარშველის. ერიქთ, მე კი მგონია ადამიანის ბჯენი რწმენა ბატონო ვახტანგ. ასეთი სუსქია სიკვდილის შემდეგ საკუთარი ოჯახით შემჯორდა. იცით, მე სენტიმენტალობაში გადავარდი. ვიცი რომ ეს არ ვარ. ვიცი. მაგრამ მე აგრე მგონია ამ გარემოს რომ ვცილდები, შესაძლოა ძალი შემემატოს. სხვათა შორის თუ აქედან წავედი, მე მინდა ეს ჩემი კოტეჯი და ბაღი სოფლის ბიბლიოთეკას დაუტოვო. ამ წიგნის ჰონორარიც მერგება. ნაწილს წიგნების შესაძენად გადავდებ. ეგ კარგი საქმეა ბატონო ვახტანგ, მაგრამ თქვენ თავად მოწანდებით უარული ბიბლიოთეკა. მე არ მგონია რომ ასეთი გაჭირების დროს მიგვატოვოთ. ცოტა კიდევ მოითმინეთ. სადაც ამ მიდამთავრდება. და როდესაც არაშენდა გველეთზე 10-20000-მდე მოსახლეს მოვაწყობთ. 40,800 გავახარებთ. ჩვენი მისია გათავებული იქნება. სამშობლოს სიყვარული აბსტრაქციაა უსაქმოდ. ვინც თავისი ქვეყნის მიმართულ კუთხეს წინ წასერს, ისიც დიდი პატრიოტია. ჰა. სორი, სორი. ყველა კაცმა ეს რომ შეიგნოს ჩვენ სხვა რაფერი გვეთ. თუმცა ჰა. განა მარტო იმათ ევალებათ სამშობლოს დაცვა. ვინც ამჟამად ბრინდაჟებში შეხედა. ჩვენ საკმაოდ დიდი მოვალეობა გვაქვს დაკისრებული მათი ცოლშვილის, მათი ოჯახების დაცვა. ჭეშმარიტად დაგრია. მეც დავიღალი ბატონო ვახტანგ. ომს რომ დავასრულებთ, ალბათ მეც გადავალ თბილისს და ისეთ სამუშაოს მოვკიდებ ხელს, რომელსაც არც იმდენი პასუხის მგებლობა არ დასჭირდება. გახსოვთ, გეუბნებოდით კიდევაც ერთხელ ისეთ კაცებს, რომლებიც რაიკომის მდივნობას ღირსეულად გასწევენ, ალბათ აწიმო ამზადებს პარტია. რაიკომის მდივანი უნივერსალურად განსაული კაცი უნდა იყოს. ჩვენში კი ბევრი არიან ისეთები, რომლებიც სათამადოდ უფრო გამოდგებიან, ვიდრე რაიკომის მდივნად. ზოგს აგრე გონია. მანქანაში ჯდომა, ღვინისმა და კაბინეტი ეყოფა რაიკომის მდივანს. მე თქვენ ძალიან გთხოვთ,
ხარიბულ სადილზე დამეწვიეთ და შემდეგ წადით. დიდი სიამოვნები დარჩებოდი ბატონო ვახტანგ, მაგრამ ჩვენი რაიონის ხვარი მთათო შეჭია. ერთი საათის შემდეგ ალბანს მივდივარ მანქანით. მერე ცხენებით უნდა ვიაროთ ორი დღე. ნახვამდის ბატონო ვახტანგ. ჩამოვა თუ არა კინახულ. რომელსაც ქვეყანა სამშობლო აკისრებს მას.